ილიას, რამე შეჭამე. რა დაგემართა? მითხარი. ყველაფერი რიგზეა. ალბათ ავარიის გამო ვარ ასე უგუნებოდ. ხომ უკეთ ვიქნები. რამე შემიშალა? ჩემზე ნაწყენი ხარ? Tam tersine. პირიქით. Bu hayatta beni üzen bir şey olduğu zaman შენ რომ გეხუტები ყველა პრობლემა მოვიწყდება. hayatımda bütün dertlerim uçup gidiyor. ხელი. Dikkat etsene. ხილა ჩვილა. Lan დღეს რაღაც არეული ხარ. როვლებში ფრენამ ასე იცის. Belliydi böyle bir şey olacağı. დავშვები. ძმაო, მოიცადე. დაგიმუშავებ, არ გინდა. Nesi var bunun? გაჭირს. Bir derdi var ama აშკარად რაღაც დაემართა. Ulan მაგი სიყვარული გაგვაკლდა. bu da aşık olsun. პრობლემები აღარ დაელიათ. Hanımefendi bu makine ქალბატონო, ამ მანქანას სამი პროგრამა აქვს. შეგიძლიათ ნებისმიერი პროგრამა აირჩიოთ. ერთ ჯერზე 12 პერსონის ჭურჭელს რეცხავს. ეკონომიურ რეჟიმზე თუ ჩართავთ, მთელ ჭურჭელს 32 წუთში გარეცხავს. İşinizi 32 dakikada bitir. მოკლედ წყლისა და ელექტროენერგიის ეკონომიას აკეთებს. გარანტია 5 yılda ხუთი წელი აქვს. მეთქი. საინტერესოა, ნეტავ რაზე ლაპარაკობენ. მე რას არ გავიღებდი რომ გამეგო? ანდა რაზე ილაპარაკებენ? ეტყობა, იმ ორ პირ ქალთან ბიზნესის დაწყებაზე მსჯელობენ. ასე მითხრა ბავშვი ვით იქცევიო. არა, ნამდვილად ლატარიის ბილეთი უნდა ვიყიდო, რომ მოგებული თანხა მივცე. სხვაგვარად იმ ალქაჩს თავიდან ვერ მოვიცილებ. ალო, ჰელინ. აჯობებს ეს საქმე ისმის დაავალო. İlyas ne oluyor? ილიას, რა ხდება? Yani ne bu? ასე რატომ იქცევი? Ters bir şey mi oldu? მოხდა რამე? მომისმინე, არ მიყვარს როცა რამეს მაძალებენ და მიყვირიან. İsimden falan hiç hoşlanmam. მგონი კარგად მიცნობ. თანაც ამ ბოლო დროს ყველაფერი მაღიზიანებს. ამიტომაც ვინმე სხვას გაურიგდი, კარგი? Sen başkalarıyla hallet bu işi tamam mı? ნახვამდის. Hadi eyvallah. მოიცადე. ჯერ დამაცადე. ალო. Ömer. ომერ, ილიასმა რაღაც სისულელეები მითხრა. თუ მანდ არის უთხარი, რომ პირისპირ დალაპარაკება მინდა. Benim eve getir. ხვალ ნაშევა დღევს ჩემ სახლში მოიყვანე. Böyle telefonda olmaz. ასეთი საქმეები ტელეფონით არ წყდება. ჯერ დავილაპარაკოთ და დანარჩენი მერე გადავწყვიტოთ. ეს საქმე მოაგვარე. Sen hallet bu მე და შენ ხომ პარტნიორები ვართ. Hani biz ortak. შენ ილიას და ჯემს დაგელოდებით. İlyas. Cem'i de al gel. კარგი? Yarın ხვალ bekliyorum. ჩემთან მოხვალთ. Tamam. რა სიტყვი? Tamam Elif. კარგი, ჰელინ. İleteceğim. გადავცემ. Tamam oğlum. ესეც ასე ძმაო. ყველაფერი მოგვარდა. ხვალ დავილაპარაკებთ. Ne konuşuyorsun? სალაპარაკო რა არის ძმაო? Ya kadın იმ ქალს ყველა თავისი საკუთრება გონია. ყველას ეუფროსება. Ben çekemem. მსგავს ურთიერთობებს ვერ ვიტან. ძმაო, Bizim için ჩვენი ხატრით უნდა დათანხმდე. უარს ნუ ეტყვი. Bak ჩვენი ბიზნესი გვექნება და ყველაფერს ნელ-ნელა მოვაგვარებთ. მერე კი როგორც გვენდომება, ისე მოვიქცევით. Bak yarın bizi ხვალ გველოდება. Tamam mı? ნაშუა დღევს მის სახლში უნდა მივიდეთ. Ya hoş geldin. მოგესალმები. Selam. გამარჯობა. Merak ettim de bir de ძალიან მომენატრეთ და შემოგიარეთ. Asiye içeride. ასიე სახლშია. ასიე. კარგი, ჩემი წასვლის დროა. ბედნიერად. Aa, gidiyor musun? უკვე მიდიხართ? დიახ, საქმეები მაქვს. ნახვამდის. Ömer. ომერ, Yarın ხვალ gelirim. გამომიარე. Gideriz. ერთად წავიდეთ. Salih hoş geldin. სალიხა, მოგესალმები. როგორ აცივდა. მალე ზამთარიც მოვა. Ay, ne soğuk ya, kış geldi. ძალიან ცივა. Benim biraz başım თავი ağrıyor. მტკივა, სალიჰა. Saliha kusura bakma. რომ შევიდე, ხომ არ გეწყინება? Bir şey ister misin? Bak çay demledim. რამე ხომ არ გინდა? ჩაი ადუღებულია. ასპირინი ხომ არ მოგიტანო? არა ძვირფასო, წავალ, წამოვწვევი. გმადლობ. Bugün başım. დღეს ისეთი რამე მოხდა, რომ არ დამიჯერებ. ამჯერად რა მოხდა? მიამბე. Dalga geçme. არ ნახო გა. Bir kız aradı. დღეს ვიღაც გოგომ დარეკა. Ay dur bir çay koy. მოიცადე, ჯერ ჩაის მოგიტან. İçeri oturalım. სახლში შეგ გიპატიჟებდი, მაგრამ არ მინდა ვინმე მოგვისმინოს. ასე რომ აქ ვიყოთ. Ya Saliha gitmezsen სალიჰა, merakımdan. რომ არ წავიდე ცნობის მოყვარეობით მოვკვდები. Dünyada duyduğum en garip მსგავსი şey უცნაური რაღაცები არასდროს მომისმენია. მითხრა ალბათ გრძელი ხვეული თმა გექნებაო და იტირა. Tamam işte belli. ყველაფერი ნათელია. ეტყობა ილიასს ხვდებოდა. მერე კი ილიასმა შენ გაგიცნო და ის მიატოვა. ყოფილი შეყვარებულები ყოველთვის ახლებს ადრებიან. არ წახვიდე. ეს შეიძლება საშიში იყოს. არა სალიჰა რომ არ წავიდე ინტერესი მომკლავს. თუ ასეა ერთად წავიდეთ. წიწაკის ბალონსაც თან წამოვიღებ. რა? წიწაკის ბალონი რად გინდა? მამამ მიყიდა. რა იცი რა ხდება? Tarkan sana ძია თარიკმა წიწაკის ბალონი გიყიდა? ღმერთო. ჯობს ის მითხრა ჰელენს რას უპირებ? Hallettim. ყველაფერი მოვაგვარე. Teyze hayatımızdan. დეიდა ჰელენმა თავი დაგვანება. ძალიან კარგი. Tabii seni kaybettim. ეტყობა შენთან ურთიერთობა ვერ გარისკა. Seninki niye? შენი ბიჭი რატომ წავიდა? არ ვიცი. Ay anlamadım ben zaten. მაგ ბიჭის ვერაფერი გავიგე ასიე. O gün იმ დღეს ნომერი გამომართვა. წვეულების შემდეგ გასაირნება შემომთავაზა. მერე კი ილიასს ავარია მოუვიდა. თითქოს ილიასის საავადმყოფოში წაყვანისთანავე ომერმა მეხსიერება დაკარგაო. Normal. გასაკვირი არაფერია. თავიდან ყველაფერი რთულად მიდის. ჯერ სამი დღეც არ გასულა და გამოცდილი ქალივით ვლაპარაკობ. პატარა როგორ არის? Nasıl olsun? ჩემი არ იყოს ამასაც თავგზა აებნა. O da benim gibi. უეცრად უცხო ოჯახში უცხო ხალხში აღმოვჩნდით. ეს საკმაოდ ძნელია. Ve yabancı bir erkeğin kollarında. თანაც ახალგაცნობილი კაცის ხელში. Salih. სალიჰა, Ben aşık oldum. შეყვარებული ვარ. Günaydın. კარგი ერთი. ამას ახლა მივხვდი? Evet, yeni ხო, anladım. ახლა მივხვდი. Gerçekten. დღითი დღე სულ უფრო მეტად მიყვარდება. Zaman geçtikçe insan ერთად ვიძინებთ, ერთად ვიღვიძებთ. რაც უფრო მეტი დრო გადის, მით მეტად მიყვარდება. oluyorsun. წარმოიდგინე, 30 წლის შემდეგ İşte böyle abuk subuk რა ძლიერ მეყვარება. Sevgin gittikçe artıyor. Ama 30 yıl sonra ne kadar çok ძალიან ძლიერ. düşünsene. Karısı არა, მოგვეზრდება. İlyas'tan. ილიასი, მე? Bizimki sonsuz. ჩვენი სიყვარული უსასრულოა. Asla bitmeyecek. ერთმანეთი არასდროს მოგვეზრდება. Ben zaten yalnız. ყურებამდე ვარ შეყვარებული. Aa, hoş geldin Tahir abi. მობრძანდი ძმაო თაჰირ. გმადლობ. ილიასის ნახვა მინდა. Yukarıda ოთახშია ზემოთ. შეგიძლია Bir baksan. დაუძახო. კარგი, წავალ. ძმაო თაჰირ, ზინავს. კარგი, მოგვიანებით მოვალ. Ben sonra uğrarım o zaman. Önemli bir şey თუ რამე მნიშვნელოვანია, გავაღვიძებ. არა, არა. Hepiniz. ყველა მიმატოვა. Kimse არავინ დამრჩა. შენ, ჩემ მადამ. ახლა თაჰირმა. არა უშავს. ყველაფერს თავს გავარტმევ. Asiyem'le biz მე და ასიე თავს გავარტმევთ.